არწივის ფუდეხი ხელსა პოეტის სახლის საფარი. დიდი ივანეს ხელია პირველი ციხე სახდარი. ციხის პირველი პატრონი მისი სამარე მთასარი. რუსთველი მერვე ყოფილა ციხე პატრონის სადარი. პოემა ვეფხის სახლია ციხე საფარი ლომისა. ციხეს მზი ეგზო მაღალ სასახლე ქარაგმაწვდომისა. ციხე პოემის გველია ძირია მაღლა მგომისა. ციხე თაღია ხელისა ნაყოფი ზაქის შრომისა. 1300 ასია, 13 თვითონ კაცია. თავის ნომერი ქარაგმა თარიღი სახლის აქცია. სტროფი ასაკი მეფისა კაცის ქარაგმა ვარცია. ძე ნომერია თავისა ნაყოფი ზაქის შრომისა. ციხესა ოთხი კოშკია, ზოგსა ამბავი მარხია, კოშკები კალენდარია, სამი და ერთი სახლია, მანძილი წელი უნადო, კედლებს ნამდვი ახლია. სამგზის დამძლევი იპოვის ასომთავრული სახლია. სამი და ოთხი ზაქია, ტანი და თავი ხარისა, 128 მანძილი ციკლია კალენდარისა, კოშკები დაყოფილია, დაყოფათა აღარისა, სართული ექვსი და ხუთი, თავი სახლია მთვარისა. ცას დიდი დათვი ხატია, მიწასა ციხე მთვარისა. დასავლით ხევი კაპანი, მთასა თავია ხარისა. გამყოფი ჯაა ციხისა, ადგილი სახლის ვარისა. სასახლე ფურის სახლია, ჯარს მაღლა სახლი ხარისა. ციხე ქარაგმის სახლია, ვითა პოემა კაცისა, გეგმა პოეტის ხელია, ზომა საცავია მზისა. ციხე ღალმითა ნაგები, ქარგი ნატიფი თუნჯისა. ციხე მეტყველი კაცია, ციხე დუმილი მუნჯისა. ციხე რჩეულთა ხელია, ბიწივით მიეკარასა, ღრუსა მეტყველის არ ესმის, რეგვენი ეძებს ხაროსა, უდაბნოს სურვილს ვინ მოკლავსა, უგვენო ეძებს წყაროსა. წყარო ციხეა პოეტის, ბრმრა თავით მიეხმაროსა. გალავანს ცხენის თავია, სასახლე სახლი ორისა, ური და ბანი სახლია, ჯაროა სახლთა შორისა, ჯის ზომა ორი ქარაგმა, ათური თავთა სწორისა, ძველი კაბალით რუთა, ზანითა ლომის შორისა. პოეტის ციხე ხიხანსა, სახლი ყოფილა მეფისა, დაქცეული საგება, საშური საქმე ხელისა, ციხე დმელების ნაქონი, მთასა სახლია გველისა, ძველი ციხის დაქცევა, დაკარგვა გვალის ძველისა. ციხე ხელია პოეტის, ციხე სტროფები ლექსისა, ციხე ანბანი ქართული, ციხე კაბალა ტბელისა, ციხე კვალია ქართველთა, კვალი დაბელი პერისა, ციხე მოძვარი მოძაფის, ციხე ეტრატი მწერისა. გალავანს ცხენის თავია, სასახლე სახლი ორისა, ური და ბანი სახლია, ჯაროა სახლთა შორისა, ჯის ზომა ორი ქარაგმა,. ათური თავთა სწორისა, ძველი გაბალით რუთა, სალით ალომი სწორისა, პოეტის ციხე ხიხანსა, სახლი ყოფილა მეფისა, დაქცეული სააგება, საშური საქმე ხელისა, ჯისომა ორი ქარაგმა, ათური თავთა სწორისა, ძველი გაბალით რუთა, სამი თალომი ისტორის სწორისა, პოეტის ციხე ხიხანსა, სახლი ყოფილა მეფისა, დაქცეული სააგება, საშური საქმე ხელისა, ციხე რწმენების ნაქონი, მთასა სახლია გველისა, ძველი ციხის დაქცევა დაკარგვა გვალის ძველი სერისა. ციხე ხელია პოეტის, ციხე სტროფები ლექსისა, ციხე ანმანი ქართული, ციხე გაბალა ტბერისა, ციხე კმელების ნაქონი, მთასა სახლია გველისა, ძველი ციხის დაქცევა დაკარგვა გვალის ძველისა. ციხე ნაღვაწი ხარისა, ხელი მდუმარე პერისა, ციხე ბევრი სამონსწრეა, ამბისა ორი ერისა, ციხე მწირია უდაბნოს, ღაღადი ორი პერისა, ციხე ამბავი წერილი, მადლი რუსთველის ხელისა.